იდეერცი ბედნიერი და მომხრი მარი კონკურსანტი მაგას დაშენებული გოგონა. გოგონა რომელსაც ქვია? მოდი მოიწეშ. ძალიან მაინტერესებს. ისე რაღაცა წნარად და შვიდად გამოიყოლე. შეიძლება მე გამოსtildeება გაქვს ასეთი კონკურსების? აი, ფოკორ ანსამში ვიყავი და კონცერტები მქონდა ხოლმე, მაგრამ ფიქრობ ეს მარტო სიმღერა უფრო კიდე სხვა არის. ხო და აი მაინტერესებს. შენ როგორ ფიქრობ ეხა სოლო მოღვაწეობა უფრო რთული იქნება თუ ანსამში რო ვიყავ? კი, რა თქმა უნდა უფრო რთული იქნება, მაგრამ ფიქრო ცოტა გავარცხე თავი. მოკლედ ახლა მთავარი მისია გაქვს შენ შეხვიდე მარტო შენ ხოლო სოფიო ამას და შენიერი თავისი ნიჩი მუსიკალური გამოავლინოს შენი ჟური მურუსხოს და დაბრუნდეს უკან აი ესე და გაგვახაროს ჩვენ პირველი. აი ეს არის შენი მისია. წარმატებები. აბა შენიც კარგად. აი როგორ როგორი ენერგიული და მომღიმარი გოგონა. ბევრმა შეიძლება იფიქროს როგორც მე გამიხსნა ის არ ნერვიულობს, მაგრამ მეც რო ნერვიულობ ხომ და ღელავს სულ ვიცი. არ ვიცი, აი ეს ჩვევა არსებობს. გამარჯობა. გამარჯობა. დაგვეცანით სახელი გვარი? სოფიო დალაქიშვილი. რამდენი წლის? 18 წლის, თბილისიდან. თბილისიდან. და საქმიანობთ სოფო? აა ვსწავლობ პირველ კურსელი ვარ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში. რა ფაკულტეტზე? ქიმია. საინტერესოა. მუსიკაში ბევრი ქიმია გვინდა ახლა ჩვენ. დიდი ხანია რაც ვღერით. აა კი, პატარაობიდან ესე შეიძლება ითქვას. მარინა საყვარელი ფრაზა. ძალიან ღიმილა გოგოა რა. ხო, ღიერული გოგოა. აბა და სიმღერას ესეთი იქნება, იმედი არ მოიწყე და არ ჩამოიშვებს ხვი. არ უცებ არ იმას. პინოლა გურგულია შენთან. აბა მეტი. შენთან. რამდენი სითბოა შენთან. რამდენი გულწრფელი ალერსი, რამდენი სიმღერა შენთან. ამიტომ გიწოდებ მე მზეს, ჩემთვის ნათებ ცხრათვალა მზეს დიას. ამიტომ გიწოდებ მე ჩემს განთიაც, ჩემი სიცოცხლე ამზით ივსება, ჩემი სიმღერა ამზეს უმღერის. ამიტომ ვარ მე მარა ჩემთან, ხოლოდ შენთან. მოიდა, როჩა. მუსიკაზე დადი ხა? არა, მუსიკაზე არა, ფოლკლორულ ანსამბლში მღეროდი. ვაჰ, შეგენაცვალე და გამახარა რა. როგორი ნათელი და ესეთი რაღაც ქიმილა და ლაღი ბავშვია, აი ესე მღერის. ასეთები არიან, ვინც ფოლკლორულ ანსამბლში მღერიან ყველანი. და ის ხაინციაცი ძალიან კარგად ჩანს სიმღერაში. ფოლკლორულ ანსამბლში ყველა პელე ვარ, თუ იცოდეს. ძალიან დამღალა, ხა გაბრაზდები რა. მე ვამბობ კი. მეც ვამბობ კი და სიამოვნებით მოგისმენ კიდე. მეც ვამბობ დიდი. ძალიან დიდი მადლობა. პოზიტიური ადამიანი. კი, სულ გძნობს არა, რა კარგად გძნობს. კარგად განხიარული ადამიანი. კარგი გოგო ხარ. ნახარ, მადლობა. სამი კი მქონდა ხალხი. სამი კი. კარგი გოგო ხარ, ძალიან პოზიტიულიო, ძალიან ისეთიო, ძალიან ისეთიო. მოგო მოვეწონე. ორცილია, კეიფია, კრიალი. კრიალი, კრიალი, ოფე კრიალი.